ახალი წელი ახლოვდება და ქართველი მუსიკოსები მზად არიან ჩვენს განწყობაზეც იზრუნონ. როგორც ჩანს, ამაზე ფიქრი მომღერალმა ლაშა გლონტმა კვარტეტ ალილოსთან ერთად უკვე დაიწყო. ჯგუფ მაინ სტუდიოს ბავშვებთან ერთად ყველასთვის კარგად ცნობილი სიმღერის ალილოს ახლებური ვერსია ჩაწერა და ამჯერად კლიპის გადაღებაზე მუშაობს. მომღერალი ენ სტუდიოს წარმომადგენლებთან ერთად სიმღერის დეტალებზე სასაუბრო თათა სადრაძის საავტორო გადაცემას Art FM-ზე სტუმრა. სიმღერა ძალიან სახალისო და იმით განსხვავდება სხვა ალილოებისგან, რომ არის ძალიან სახალისო და მხიარული ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, ხო სხვა თემაც ცოტა ისეთი იქნებოდა უხერხული და ძალიან მიხარია, რომ ცოტა გავაქტიურდი და ვნახოთ რა გამოვა. ალილოს ამ ვერსიის შექმნისა და ჩაწერის იდეა მომღერალს ორი წლის წინ გაუჩნდა. სიმღერა ახალი წლის განწყობას ქმნის და თანამედროვე ჟანრშია ჩაწერილი, თუმცა რა თქმა უნდა, ძველი ვერსიის მთავარი დეტალები შენარჩუნებულია. ლოქვია სიმღერას, შესაბამისად ატარებს ხასიათს, ალილოს ხასიათს. სიმღერაში მონაწილეობას იღებენ ენ სტუდიოს მოსწავლეები, ბავშვები და აგრეთვე ანსამბლი ალილო. რა ვიცი, აი მსმენელი როცა მოისმენს ამ სიმღერას, აუცილებლად ალბათ დააკვირდება ამ სიმღერის უფრო თანამედროვე ვარიანტი გვაქვს ჩვენ შემოთავაზებული. ეს არის რაღაცა ცოტა რიტმულათაც ცოტა განსხვავდება ტრადიციული ალილოსგან და მე მგონი კარგი გამოვიდა საბოლოო ჯამში. საქართველოში ალილოს ტრადიციას მრავალწლიანი ისტორია აქვს და ყველა კუთხეში თავისებურად სრულდება. სიმღერის ტექსტებში ძირითადად ჯანმრთელობის, ბედნიერებისა და ბარაქიანობის სურვილს ამოვიკითხავთ. როგორც ლაშა გლონტი ამბობს, ამ კუთხით არც ალილოს ახალი ვერსია იქნება განსხვავებული.